დავრუნდით პირდა პირ ეთერში, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და როგორც დაგპირდით, ჩვენ ვაგრძელებთ საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი სტუმრების სერიას. ჩვენი მომდევნო სტუმარია ოლიმპიური თამაშების ისტორიაში პირველი ქალი სპორტსმენი, რომელმაც ოლიმპიადაზე ასპარეზობა 9 ჯერ შეძლო. Მან ჯერ კიდევ 19 წლის ასაკში მოიპოვა ოქროს და ვერცხლის მედლები და გარდა ოლიმპიური თამაშებისა, ის სხვადასხვა დროს მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონიც გახდა. Mizanshi msroleli Nino Salukvadzea chveni stumari mogesalmebit kalbatono Nino. Mogesalmebit. Esegi imdenat rtulia tkveni profesia da chemts tsarmoudgeneli, amitomats ara var albat msroleli rom arts ki vitsi saidan davitsqai. Rogor airchiet es profesia magalitat sul tavidan 19 tsils asakshi ukve ro aseti titulebs sheechidet. Ai tavida rogor mokhda tkveni mokhvedra am sportshi. Chemtus tkveni profesia zalya rtulia ze ro qelas tavis sakmeshi etqoba, mgonia ro es yolian ragats tavisi rotsa aris es yolat gechveneba da ჩემი მოხვედრა ამ სპორტის სახეობაში მამის დამსახურება, იმიტომ რომ თვითონ იყო ჩაბმული ამ სპორტის სახეობაში, არის პარტაკეტის ჩემპიონი, რეკორდსმენი, ჩემი მწვრთნელი, კი ბატონო, დღემდე ესეა და ჩემი შვილის მწვრთნელი და ასევე საქართველოს ნაკრები, საბჭოთა კავშირის ნაკრები მწვრთნელი იყო. Მოკლედ, არის ეს 50 წლის განმავლობაში დაგროვილი გამოცდილება გადმოგცა ჩვენ. Და ძალიან წარმატებით. Მიზანში მსროლელს განსაკუთრებით კიდევ სხვანაირი ყურადღების მობილიზება ჭირდება, როგორც წარმომიდგენია, არ ვიცი, სუნ თქვა უნდა შეიკრა ალბათ და გააკეთო, რაც გასაკეთებელია. Პირველი ოლიმპიადა 88 წელს, 19 წლის ასაკში. Აი, გაიხსენეთ პირველი ემოცია. Aicit ra are sporti tviton gavarjisheps ise ro es tavidan tu ara gaqs satanadonebis qopa satanado psikhologiuri ganqopa es ro varjishob qoveldghiuri qoveldghiurat uke giqalibdeba khasiatshi საერთო ჩვენ ხო ემოციური ხალხი ვართ და სროლა უფრო მშვიდი და წესით არ უნდა გამოგდიოდეს, მაგრამ პირიქით ჩვენი აი მდგრადი ხასიათი, მებრძოლი ხასიათი და ზუსტად ეს ტემპერამენტი გვეხმარება და სპორტის სახეობა გეხმარება შენი თავის ფლობაში, რომ ამაში დაუსტატდე და მე უკვე იოლია ტექნიკას ახლა ყოველას შეუძლია შეისწავლოს, მაგრამ ოლიმპიური ვარჯიში ეს შრომა და შრომა. აქ არ არსებობს ერთი სიტყვა სიმსიმ და გაიღოს კარები და უცებ ოლიმპიური ჩემპიონი გახდე ან რაიმე მოიგო, არ არსებობს, აქ არის შრომა და მე მჯერა რომ შრომა ყოველთვის დაფასდება. პირველივე ოქროს და ვერცხლის მედალი, ხო? არიყო მე შემდეგ მოდუნება, თითქოს ამ ასაკში რთული ამხელა წარმატებას გაუძლო, არ ვიცი, სწორი სიტყვა თუ არა, ფსიქოლოგიურად გადახარშო და განაგრძო. აი ეს ოქროს მედალი, როდესაც ავიღე, ერთი წლით ადრე ისევე იქ სეულში დავამყარე მსოფლიო რეკორდი, რომელიც მოუხსნელია დღემდე. კი ბატონო, შეიცვალა მე წესების დარჩა ისტორიაში, მაგრამ ახლოს ვერავინ ვერ მიდის. Მაგრამ რა არის იცით, ეს არ ყოფილა სურპრიზი ჩემთვის, იმset შედეგებზე გავდიოდი იმ დროს და ხელშეწყობაზე ვარჯიშების დროს, მაგრამ ოლიმპიური თამაშები ყველა სპორტსმენის ოცნებაა მოხვდე და გამოხვიდე და თუ იქ ესეთი ის ქონდა თავში დაჯენილი, რომ უშეცდომოდ, ესე იგი უშეცდომოდ უნდა მეესპარეზა იქ და ეს გავაკეთე, აი არ ვიცი, როგორ ნერვიულობაც იყო, ნერვიულობის გარეშე შედეგიც არ მოვა. იდეაში რომ როდესაც მაგალითად პირდაპირი ეთერის სპეციფიკაც ეს არის, რომ შეცდომა არ უნდა დაუშვა. თქვენ შემთხვევაშიც როდესაც გადიხარ ხო სპორტსმენი გადის შეჯიბრებას და შეცდომის დაშვების უფლება არ გაქვს, მაგრამ ხდება სირთულეები. მე ვიცი რომ ყოფილა ესეთი შემთხვევა, როდესაც თქვენ შეჯიბრის დროს აი იარაღს რამდენჯერ კი ბატონო და აი როგორ უმკლავდებით, იმიტომ რომ დამატებითი სტრესია და რა ხდება ამ დროს? Საერთოდ შფოთვის გარეშე არ არსებობს არცერთი შეჯიბრი, მაგრამ დონე უნდა არეგულიროთ. ამას ზუსტად აი ფსიქოლოგები მუშაობენ და მწვრთნელი მუშაობს, რომელიც ყოველდღურად შენთან არის და უკვე იცის როგორ დაარეგულიროს განსაზღვრას შფოთვის დონე და ის დაარეგულიროს. სხვის იარაღი თუ გისროლია? კი ბატონო, მისროლია ევროპის ჩემპიონატზე. გამიტყდა ჩემი იარაღი და
Ai zustat nahevari, bardiși, ceavat, nahevari, șegibri, nahevari, zevem, zadebi, meure, nahevari, spis, agari, spis, rau, natar, dat, hutmetit, sutikax, șesatsule, lata, sirbil, sirbilit, mama, mehvare, buta, virați, siararita, dremdiaruci, visi, si, virați, bici, isimitor, sahelurim, condadzale, antitita, movige, șegibri. Moigeți cu siarari, te-ai ticulit, minds. Ai am drus câteva mobilizația, stresia, arari stabne ulupare, eha, tu zalia, nervi ulupare, țina s-a rotit să sama ze gaptrile, bentaici, rogurna moigce, esu cu blocski, enepta, ai rogurgit, hrat, pirichit, ghehmare, vașe, izreba, im stresis, musar snela, drumel, și gibristui sari, ca în cotunelita, mobilizația, hteba, u prometit, aveți da un neburat, de gamote, haru, cu atesat. Vinți mizanși și strălați ahlait, ca praset, ca de timat, interot, cu ei consultații, cu ei oelisit, cu zalem, nici nu l-am iadam, ca de timat. Ai, nu vreau sportsmen. Ai, Magit David, ero, Marcia Damogit de Puli, dar ugorci șrome ben, ise, ca cel de pata, o autista pase puli, kneba, șroma. Zarmat Adamians, arstuens profesia și arcems profesia și arapele arcamul. Dar ce bine dacă tonese, rața unde talanti irmen. Și roma de talanti guazlu ședex. Amitom, avice, ha, ce nise tregion și tschauroptrom, am goni rogos mandilos an mase, mama cațma, una i codes, iar a gris ploba. Ce ule privat, tau da sa ceot. Ploba țari, da, ploba țcaută, nu. Arari auțile pe lirog. Tavariari Adamiane Birne, da, sporti și asta au lis colapsat. Salian Didi Matlopa, Kavat Ananinost, omorobistis, nekeșeva, nu-i cum se mai urebă să-ți spun, Nino, salut,